სანამ თავარსათქმელზე გადავალ თუ რატო ვართ აქ, გეტყვით რომ არხის წამდგენია სპორტული საინფორმაციო პორტალი კროკოჯი, ასევე ელფი, ერთ-ერთი საუკეთესო ზეთი, ამერიკასი ჩვენი ახალი სპონსორი, ავტოიმპორტიორი ამერიკიდან. ეხლა გადავიდეთ უკვე ვიდეოზე. როგორც გახსნაში ნახეთ, ეს არის ჩვენი ახალი პროექტი ნივა ცენტრიდან ესე დავარქვით ამ პროექტს. ყველა ფიქრობ, ნივა უნდა იყოს თეთრი. ყველა საქმე შეგარო ნივა უნდა იყოს თეთრი, მაგრამ ამჯერად ჩვენ ყავს შავი ნივა. ეს არის Lux Edition-ი, ნივასაც აქვს თავისი edition-ები. ჩვეულებრივი ნივა, მაგრამ მაინც არ გამოდის ჩვეულებრივად, ეს არის ნივა Legend-ი. 48 წელია უკვე ნივა გამოდის და 45 წლის თავზე ნივა მადგა და ჩვენ უკვე ლეგენდები ვართო და გააკეთეს ნივა Legend-ი, სადაც უკან დააწერეს ეს ნივა Legend. ეს არის ჩვეულებრივი საბაზისო მოდელი, ესე რომ ვთქვათ, ეს თეთრი ნივა. ნახე დისკებზე ეთყობა რა, რომ ბევრი არ უფიქრია, ბევრი შრომა არ ჩაუდია და ერთხელ თავის დროზე რომ გადააკეთეს ჩვეულებრივი ნივა იყო და მე რაღაც ტაიგას ძრავი რომ ჩადეს 1 და 7, ეგ დღემდე დარჩა. მაგრამ ხმები დადის, სხვათა შორის, ნივა სპორტი გამოდის, რომელსაც 123 ცხენი ექნებაო. ამას აქვს 87 ცხენი, მთელი 87 ცხენი. რაც ერთ ცილინდრში გვაქვს, დაჟე მეტი გვაქვს ჩვენ. განსხვავება Lux ნივას და ჩვეულებრივ ნივას შორის არის ის, რომ ამას აქვს კონდიციონერი. იმას არ აქვს კონდიციონერი. ამას აქვს ელექტროსარკეები. შეგიძლია შეგინდ იდე 21 საუკუნეში 2025 წელს და სარკეები როგორც გინდა ისე გაასწორო. ეს უკვე დიდი მიღწევაა. ამ ვიდეოში ნახავთ ამ მანქანის აწყობას და სრულ ვერსიას. არავით არის შემდეგ ვიდეოებში გადატანები და რაღაცები, ერთ ვიდეოში დაელოდეთ ყველაფერი იქნება. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ GM Tuning-ში მოვიდა მომხმარებელი და გითხრა, მინდა ნივა, ახალი ნივა, ოღონდ არაჩვეულებრივი. ერთადერთი მითითება რაც ჰქონდა, off-road-ზე არ ვიულიო, ქალაქში ვიულიო. ეხლა ვნახოთ ჩვენი ფანტაზიები სად წაგვიყვანს. გარედან რა თქმა უნდა შევცვალოთ ყველაფერი. შიგნიდანაც უნდა შევცვალოთ, ძრავშიც უნდა ჩავერიოთ, ყველაფერში უნდა ჩავერიოთ. ბევრი კომენტარი და კითხვა დაისმევა, რომ რაღა დროს დივა 21 საუკუნეშიო, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. როგორც აი რაღაცა ჩემ მასაკის ხალხს, ასაკი ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ ჩემ მასაკის ხალხს სენტიმეტრები აქვს აი ლისიჭკაზე, სტოძოზე და ეგეთ რაღაცეებზე, არის ხალხი, რომელსაც სენტიმეტრები აქვს ნივაზე. მაგალითად, მე ძალიან პატარა ვიყავი, მაგრამ პირველად ვაჟაზე ვნახე ძვინოსტა ძევიტი მწვანე, მუქი, გამოწეული დისკებზე და მაშინ გავიფიქრე, რომ მეთქი რო გავიზდები, ეს უნდა ვიყიდო მეთქი. მაგრამ რო გავიზარდე, მივხვდი რომ არ უნდა მეყიდა. მაგრამ ზოგ სენტიმეტრები რჩება, ასე რომ ეს ის მანქანა არ არის რომ გამოიყვანო ყოველდღე იარო ან off-road-ზე იარო ან რაღაცა. ეს არის მანქანა, რომელიც გიყვარდა, გინდოდა და გინდა რომ დღესაც გყავდეს. და ბევრს ყავს ეგეთი მანქანები, უბრალოდ რომ გიყენია და გიხარია რა. და გინდა რომ რაღაცა რასაც მაშინ არ გქონდა, ან ვერ გქონდა, ეგ ეხა აიხდინო რა. ძალიან ვარ გაგვეწეროს და მოგაწყინოთ თავი. ეხლა წავიდეთ GM-ში. ნივით მექანიკა ქალაქში, კაი ხანი არ მივლია. ნივა Legend-ი უკვე GM-შია. ეხლა ყველაფერი რაც ამ მანქანაზე აყენე, ყველაფერი უნდა მოხსნათ. გამოვშლით, გადავშლით და კადრებს ნახავთ თქვენ, როგორ ეწყობა. თანდათან აუცილებლად მეც მოგიყვებით რა კეთდება, როგორ კეთდება. ეხლა არ მინდა რომ ეს მონოტონურ რეჟიმში მოგიყვეთ ყველაფერი და ეტაპობრივად რაღაცეები რო გაკეთდება, მეც რაღაცა პატარა ახსნებს დავურთავ. Тумбочку кровать.
აი როგორც ხედავთ თითქმის ბოლოში გავედით ნივის პროექტზე. ეს რა თქმა უნდა ხუმრობთ. ჩვენი ნივა აქ დგას და ცდილობს რომ დაემსგავსოს იმას. მაგრამ შეიძლება უკეთესიც გამოვიდეს. ექსტერიერს თითქმის მოვჩით, რაღაცა პატარა დეტალები გვაქვს ესეთი შესატანი კორექტირებები. კიდევ ვფიქრობთ რა შეიძლება დავუმატოთ. ინტერიერსაც შეეხება საჭე შევცვალეთ სალონი, ეს ბარცვლით და ეს უბრალოდ მოსარგები ბარი არის. ამის დამეხებით უნდა გადავაკეთოთ და მე თავისი ნამდვილი ახალი ბარი დადგება. აქ ესეთ დიდი touch screen-ი იქნება Tesla-ს რო აქ ესეთი დიდი. ყველაფერი ფუნქცია აქ გადმოგვაქვს. უკან რა თქმა უნდა თავის დინამიკები და ელექტროსისტემა დავამატეთ. ჭერს რაც შეეხება, რა თქმა უნდა Rolls-Royce-ის ჭერი, ვარსკვლავის განათებებით. ხმა და ვიბროიზოლაცია თავისთავად, რომ გარედან არანაირი ხმაური არ შემოვიდეს. თითქმის ბოლოში გავდივართ. ნივა ბრაბუსი პროექტი დამთავრდა. ეხლა გააკეთეთ მოკლე აღწერას. თავი არ მოგაწყინეთ ესე დეტალებზე ჩაციკვლებით, მაგრამ თლიანობაში გეტყვით რა გაკეთდა. ძალიან დიდი შრომა ჩადო ამაში GM Tuning-მა. ამ პროექტს დავარქვის ნივა ბრაბუსი. დავიწყოთ ბოდიკიტიდან. თლიანი ბოდიკიტები იყიდებოდა ზოგი რუსეთში, პოლონეთში, ჩინეთშიც იყო სხვათა შორის ნივის ბოდიკიტები და ჩვენ გვინდოდა რაღაცა განსხვავებული შეგვექმნა. ამიტომ ზოგი ნაწილი რუსეთში ვიყიდეთ, ზოგი პოლონეთში, ჩვენთან არაფერი არ გვიყიდია. პირველ რიგში გარე ვიზუალის ეფექტი რომ მიგვეღო, შევცვალეთ დაკიდების სისტემა და რაც შეიძლება ქვემოთ დავუშვით. რაღაცები შევარჩიეთ, გადავარჩიეთ, მეჩინგი გავაკეთეთ, რომ ერთმანეთს მორგებოდა. აი ძალიან განსხვავებული არ ყოფილიყო, მაგალითად ეს ბამპერი და ეს სხვადასხვა ბოდიკიტის არის და შევაერთეთ. განათებებით აი ეს ფარები, ზედა ფარები, გვერდზე სარკეები. ეს არ გეგონოთ რომ ჯეკლას მოხსენით და იმის დავაყენეთ. ეს არის ნივისთვის გამოშვებული სარკეები. ყიდეში ავაწყეთ, მეჩინგი გავუკეთეთ, რა გამოდიოდა. მიუხედავად ამისა, მაინც რისკი იყო, იმიტომ რომ კომპიუტერში 3D-ში რო აწყობ, იქ რაღაცები მოგწონს და რეალობაში სხვანაირი გამოდის. და რამოდენიმე ვარიანტი გამოწერეთ და მთლიანობაში ვფიქრობ, რომ საუკეთესო ვიზუალი შევქმნით. რაც მოგცა ბოდიკიტმა საშუალება, ჩამოვწიეთ. მაგის დამიხევით მე საბურავი ზომა და დისკების ზომა შეურჩიეთ და ეს დისკებიც რაღაც სპეციფიკური ბრაბუსის სტილში გადავიყვანეთ. ბრაბუსი მეიბახზე გადავედით, უკვე ჯეკლასი ბრაბუსი აღარ გვეყოდა. მეიბახის სტილზე წავედით, მაგრამ არ არის ეს მეიბახის სტილი. ძველი მეიბახის სტილია სხვათა შორის. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ BMW Alpina სტილია. მაგრამ მაგარია, მე მომწონს. მაყუჩები, ნივასა უკვე ერთი აემხელა მაყუჩი და გვერდებზე გამოვიყვანეთ. ჯეკლასის სტილის მაყუჩები. თლიანი გამშვების სისტემა შევცვალეთ, შემშვებით შევცვალეთ, რა თქმა უნდა. აქ და გასპოილერებთ აქვე, რომ ეს მანქანა იცით, რომ ვიდეო დაიწყებოდა, რომ ცენტრიდან არის გამოყვანილი სუახალია და ნივას აპკატკა უნდა, ეგრე არ არის, გამოიყვანე დააჭირე, ამიტომ 1000 კილომეტრი უნდა დაველოდოთ ამ მანქანას, რომ აპკატკა გავატაროთ და აპკატკის მერე უკვე ვფიქრობთ, ანუ კომპრესორი დავადგათ თუ ტურბო. ეხლა წყმა შესულია, რა თლიანი გამშვების სისტემა შეიცვალოთ და შემშვები მაგრამ ჯანი გვაკლია. ანუ ამ ნივას რა ჯანიც ეკადრება ახლა ამ ვიზუალიდან გამომდინარე, მაგდენი არა აქვს. მეც იმსახურებს. როგორც ხედავთ, ამორტატორები დავწიეთ ქვემოთ, რის საშუალებაც მოგცა. 1962 წლიდან თუ საიდანაც დაიწყო, არ ვიცი, ნივის გამოშვება, იმის მერე უკან არის ბარაბნებზე. ტორმუზები არ ქონდა, კაი და უკან ბარაბნები გადავაკეთეთ და ჩვეულებრივად აპონზე გადავიყვანეთ და კაი ტორმუზი გვაქვს, დააჭერდა ჩერდება, ABS-იც შევინარჩუნეთ. ესე სათქმელად ყოველთვის ადვილია ხოლმე ეგეთ რაღაცები, მაგრამ ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული ამაში. 0 გარბენით იყო, მაგრამ ჩვენ სადღაც მოვასწრეთ 40 კილომეტრი მაინც გავატარეთ უკვე ამ გადაღებებში და ტესტებში. 1000 კილომეტრს უნდა დაველოდოთ, რომ ჩარევა გავაკეთოთ. მანამდე ვერ ჩავერდა, უბრალოდ ინთეიკი შევცვალეთ. ესეთი ინთეიკი დავაყენეთ და გამშვების სისტემა.
ერთადერთი შიგნით აქ რაში ჩავერიეთ იყო დინამო, იმიტომ რომ ავტომობილს იმდენი ელექტრონული რაღაცები დაუმატეთ, რომ დინამოს მეტი უნდა გამოიმუშავებინა და ვაიძულეთ რომ მეტი გამოიმუშაოს. ჯერჯერობით მეტი არაფერში ავერევით, ველოდებით ეს მანქანა 1000 კილომეტრს გაივლის და მე გადავწყვიტოთ ტურბო გავაკეთოთ თუ კომპრესორით. თქვენ შეგიძლია დაწეროთ რომელს გვიჩევთ ტურბოს თუ კომპრესორს, ჩემასაც გეტყვით მაინც, მაგრამ თუ ყველა ტურბოს დაწერთ, შევიცვლი ასე. ოპა, კომპრესორი მაინც ვფიქრობ რომ უფრო მოუხდება, იმიტომ რომ სულ თორკი ექნება და რაღაც გაბუსტვას არ დაელოდება. მაგრამ მეორე ვარიანტი არის რომ ეს ტურბოს ხმები და ბროლოები ცუ ეგრე რო იაროს, შეიძლება ეგ უფრო ეფექტური იყოს. ვის როგორ ურჩევნია, მაგრამ თინობაში ვფიქრობ რომ ქალაქში სასიარულოდ მექანიკა არის, მაინც უფრო კომფორტული კომპრესორი იქნება. ხა ამით არავინ არ დაწეროთ რა დრაგზე გამოდიოდა რაღაცეები. არა. всё. ნივის სალონი გამოშვების დღიდან არ იცვლება, ესადაც რაც დაემატა ეს Niva Legends იყო რომ კონდიციონერი აქვს ამ მანქანას და მეტი არაფერი განსაკუთრებით და სალონში გადავიდეთ. სალონს დაგათვალიერებთ, სალონი მთლიანად შევცვალეთ. პირველ რიგში გავაკეთეთ ხმა და ვიბროიზოლაცია. ამ მანქანით რომ დადიხარ, საერთოდ არაფერი არ გესმის შიგნით. თენობაში სალონი თენათ ამოვიღეთ და Mercedes-ის სალონი ჩავდეთ შიგნით თავის ბარიან სავარძლებიანად. გადაკერვა მოხდა ამისადგან შავს შიგნით რაღაცა წითელი გვინდოდა რომ გაენათებინა მარტო ესე შავი მკვდარი შავი არ გვინდოდა რომ ყოფილიყო. მიუხედავად იმისა რომ გარედან სულ შავი დავტოვეთ. Black on black. სავარძლები და ეს აბიუკები გადავკერეთ. ნივას არ აქვს ცენტრალური საკეტი, მე არ გამოუჩეს და ცენტრალური საკეტი და kill let's go და რაღაცები. რა თქმა უნდა ეგენი გავაკეთე და არ ვიცი ნივამ საიდან აიღო, მგონი პორშედან აიღო ლემანზე რომ მალე დაეკოქათ ესე რომ ჯდებოდნენ, აქეთ ქონდა დასაკოკი და გავაუქმეთ ეგ რა თქმა უნდა. იქით გადავიტანეთ როგორც ჩვეულებრივ. მოკვდავებ შეეფერებათ. საჭე G-კლასის საჭი გაქვს ისეთი. მგონია რომ G-კლასს მართავ. სინამდვილეში უფრო მაგარ რაღაცას მართავ. მონიტორი ჩადგა, სადაც CarPlay ყველანაირი ელექტროობა დაუკავშირეთ. ყველაფერი გაქვს აბსოლუტურად, აქედან გაქვს ყველაფრის მართვა. ეს ნივის გასაღები აღარ არის საჭირო. შეგიძლია ესე ბარდაჩუკი გახსნას, ჩააგდო აქ. დააჭერ. M საათში ეს დაქოქავ რომ. მონიტორი გაქვს, მოიცა მონიტორსაც ვანახებ. აი, მე ისე ჩავაქრო და მონიტორი გაქვს, რომელიც ყველაფერს დაუკავშიროთ აუდიო სისტემას და მთელ მანქანას აქედან მართავ. ამ ბარს ფუნქციები არ დაუკარგეთ, როგორც სავარძელს, კისრის გაგრილება და ყველაფერი შეუნარჩუნეთ. ცივს ჩადებ, ცივი დაგხვდება, ცხელს ჩადებ, ცხელი დაგხვდება. ცენტრალური საკეტი, შუშები, აი ეგეთი ელექტრონული რაღაცები ვითომ არაფერი, მაგრამ მაინც უნდა, იმიტომ რომ არაფერი არ აქვს საერთოდ ამ მანქანას და ჩათვალე ახლიდან ქმნი რაღაცეებს. ნივას აქ რას დადგა? ორი რიჩაგი აქვს როგორც. აი მილიონში ერთხელ შეიძლება დაგჭირდეს ეგ წეს, არც დაგჭირდება. ამ მანქანით ის ადგილას ვეღარ გადახვალო, შენ ხიდი რას დადგა და ტალახებში და რაღაცებში არ უნდა იარო. ამიტომ აი ესე გავაკეთეთ, ეს შეფუთული გვაქვს და შეგიძლია ეს ამოიღო და აქ გაქვს ესე რიჩაგი. კამერებზე როგორც გითხარით 360-ად ესე უკან რო ჩააგდებ, უკანაც გაქვს კამერა. HD ხარისხი, ჭერი. Rolls-Royce-ის ჭერი, ნივის პროექტი ისე როგორ შედგებოდა, რომ ჭერი არ გავკეთებინა Rolls-Royce-ი. აი ესე რო აათებ, ვარსკვლავები არის, ხამის კაც ჩასვავს ჭერს თქო, ახლა დღიარი და იმდენად არ ჩანს და ერთი Rolls-Royce-ის ჭერი გვაქვს. თავარძლები კუპეს ფუნქციით არის, ეგრე არ არის რომ უკანა მხარე გაუქმნა, ამოწევ და გადადის. ნივის სავარძელი თვითონ პატარაა და უკან ადგილი გრჩება. ჩვენ ახლა დიდი სავარძელი ჩავდეთ ახლა და კომფორტული უკან ადგილი შემცირ და მიუხედავად იმისა ბავშვს მაინც დასვამარ ახლა. ჩემ ხელა ტიპი მაინც ვერ ჩაჯდება, შეგინთ ვერ ჩაიდა, შეიძლება ესე ჩაწვეს. აი Porsche-ს მაგალითად ქარხნულად ეგრე მოყვება, მაინც ვერ ჩაჯდები და Niva აუდიო სისტემის გარეშე წარმოუდგენელია. მე მგონი საქართველოში ეს ყველაზე მაგარი აუდიო სისტემები მაინც 0-სემებში და 0-შეստებში აყენია ხოლმე, რომ გამოივლიან ხოლმე და რო აფეთქებენ. აი, აუდიო სისტემა. ხმები გაქვს ნივაში ისეთი, რომ კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ხმა და ვიბროიზოლაცია ისე გაკეთდა, შიგნით აკუსტიკა ისეთი გაქვს, რომ
იმე კონცერტი გაქვს რა. აი ორი ტიპის შეიძლება კონცერტს მოვუსმინო, ჰანსი მერი ჩართო და მოვუსმინო. ახალ სიმსოთსაც, ახალი სიმსოთიც ჩავწე რა. ეხლა რო იყოს დრო არ გვაქვს უბრალოდ, თორე ჰანსი მერს დავაწერინებდი აი შიგნით მუსიკებს რა. სიჩქარეში რო ჩააგდებ წუ, ხო რა, BMW-ს სიმსოთს როგორც აქვს, ეგეთ ახასებს დავაწერინებდი და აი ეგ იქნებოდა რაც იქნება. ისე შეიძლება ჰანსი მერს ვიღაც ვიღაცა ქართველ იმერაშვილი ვინმე. ჰანსი მერაშვილს ვინმე გვიტევენ ვიღაცას დააწერინ და ჩაწერო. აუ ეგ ეხა გამახსენდა ეგ. ეგ იქნებოდა ყველაზე მაგარი. შეიძლება მეორე ვიდეოსთვის ეგ შეიძლება გავაკეთოთ. შეიძლება კი არა მაგას უეჭველი გავაკეთებთ რა. ეხა ქობლას მეუბნება პირობებს უნდა ვფიქრო რა. ეგ ისეთი პირობაა რომ რომელსაც შემიძლია უნდა დავდო რომ იქნება გავაკეთო და ნივა იქნება ჰანს ზიმერაშვილი ქართული გვარი არის? ვიჩხარი ქართული გვარის რეგისტრაცია 10 ლარი ჯდებოდა. ხო და ვინმე დავარეგისტრიროთ ზიმერაშვილად და იმ მისიის ჩავწეროთ რა ქვია. დავაწერინოთ რაღაცები და ბაგაჟნიკს რო გააღებდა რაღაცები. კაი, გვეყოფა ეხა. ჩვენ პროები არ ვართ ამ აუდიო სისტემის დაყენებაში და ბევრი რაღაცა გამოკითხვებით ზუსტად რაღაცა ნივის მოცულობა და მე ბოჭკის მოცულობა და დინამიკის მოცულობა და ყველაფერი დავათვლევინეთ რომ რა ჩაგვედო რომ მიგვიღო იდეალური საუნდ სისტემა ესე რომ ვთქვათ რა და რა ვიცი ერთადერთი რაღაცა არის რაშიც ვერ ვერკვევი მაგრამ ისეთი ხმები არის შეგინით რომ არ ვიცი ყველა ამბობს რომ ვა რა ხდება კონცერტი არის რომ ტესტავდით ამას რომ ჩავაყენეთ თავიდან აგლადეზე კონცერტი ეგონათ ასე რომ მისაღებია ჩემთვის ანუ დავჭიჭკი 10-დან 10. საერთოდ ეგრე უნდა გავკეთებინა ახლა რომ რაღაცეები 10-დან 10-დან ჯეკლას ხო აქვს თავისი პრელესტი რა ქართულად როგორ არის აი მითხარი მე რუსულ სიტყვებს ხმარობ აი სიამოვნების გასაღებივით არის რაღაცა ქართული დამიწერეთ ბავშვი ქართული სიტყვა არ ვიცი შემდეგი არ გამოვიყენებ აი ეს რა ეს აუცილებელია სახელურების სპეციალურად შევცვალეთ ხო როგორც ჯეკლასის მოყავლებს აქვს თავისი ისე დგაფ რო დაკეტო ნივასაც აქვს ეგ რა ოპა De novo, eu e tu na treta, 5 minutinhos, mana, pede a fita, vácuo. Eu e tu na treta, 5 minutinhos, mana, pede a fita, vácuo. Eu e tu na treta. ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი არის საქართველოში ნივა ბრაბუსი ეხლა არის ღამის 5 საათი დღე ფიზიკურად ვერივლი ამ მანქანით იმდენი ხალხი გიყურებს იმდენად უცხო არის ქალაქში რომ ყველა შენ გიყურებს და საშიშია რომ ვინმე არ დაგეჯახოს გადაღებაზე დღე გამოვიდა მე შევტრია და დიდი შრომა ჩაიდრო ეს მიგვეღო ჩემი აზრით ეს არის სოფლიოში არა მარტო საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო ნივის პროექტი რაც შეიძლება და მე რაც ნანახი მაქვს წინა ვიდეოში დავაანონსე რომ რაღაცა სასწაული იქნება მეთქი რა მე მგონი მოლოდინები გამართლდა თავიდან ბოლომდე კმაყოფილები ვართ ჩვენ პროექტით ერთადერთი რაც დაგვრჩა მანქანაზე რომ ძრავი გავაძლიეროთ ეხა უკვე დაანონსა რომ ნივის პროექტი ესე არჩება და ნივას გაგრძელება ექნება მეორე სერია ექნება ეს ვიდეო გვინდოდა რომ ყოფილიყო რაღაცა უფრო პროექტზე ორიენტირებული და მანქანაზე რა გავაკეთეთ შემდეგი ვიდეო აუცილებლად იქნება ცოტა გასართობი იდეები მაქვს რომ შეიძლება მე და ჰალკი მარნეულში ან ბოლნისში ჩავიდეთ და იქ ნამდვილი ნივის მოყავლებს ვანახოთ რა არის ნამდვილი ნივა კიდე არის ვარიანტი რომ ძველი ნივასთან შედარება გადავიყოთ რაც მგონია რომ არაფერს არ მოგცემს ჯეკლასთან შედარებაც არაფერს არ მოგცემს კიდე რასთან შეიძლება შევადაროთ შედარება მგონია რომ არაფერს არ მოგცემს იმიტომ რომ ერთადერთი და განსაკუთრებული ყავს აქ ამიტომ გვინდა რაღაც სახალისო ვიდეო გადავიღოთ უფრო ბოლნისი მარნეულის მხარეს ვემხრობი ასე ბაქოში არ გაგუშვებენ ამით დარწმუნებული რომ შეგუშვან აღარ გამოგუშვებენ ამაგაით აქვს უნდა რომ ეგნივაო მე მატარებინეთ უნდა მიმოძრაო ქალაქში და თან ჰალკი თან ეს ნივა ქალაქში შეიძლება მაგარი ავარიები გაჩნდეს ამიტომ
ხალაგარეთ გავალთ და იქ გადავიღებთ. ასე რომ დაელოდეთ მეორე სერიას, ნივის მეორე სერიას. რაც მთავარია, არხი გამოიწერეთ. თუ გინდათ რომ შემდეგი ვიდეოები ნახოთ და კიდე გვაქვს ჩვენ რაღაც სურპრიზები. ჩვენი სიტყვა ძალა შეიძლება რომ ზღვა უნდა გადავცუროთ. ახალი სპონსორი ვინც შემოგვივიდა, ის გვეუბნება რომ არ დაელოდო 100.000-ო და ჩვენ გადავიხდით ყველაფერსო, ჩვენ მოგეხმარებითო და გადაგაცურინებთო და არ გვინდა 100.000 გვინდა და ისე გვინდა რომ გადავცუროთ. ასე რომ არხი გამოიწერეთ.